მწვანე სივრცის ნაცვლად კორპუსები კუკის დასახლების მცხოვრებლების საპროტესტო აქციას მართავენ და დედაქალაქის მერიას წინას საარჩევნოდ გაცემული დაპირების შესრულებას და რეკრეაციული ზომის მოწყობას თხოვენ. სპორტული მოედნისა და სკვერის ნაცვლად მერიამ ტერიტორია აუქციონზე გაიტანა და სავარაუდოდ მაღალსართულიანი კორპუსის მშენებლობას გეგმავს. ადგილობრივების თქმით, სივრცე დიდი ხანია ნაგავსაყრელად არის გადაქცეული და ბავშვებს სახიფათო გარემოში უწევთ ყოფნა. როდესაც არჩევნების ამბავი იყო, მოდიოდა და მერიიდან ხალხი ამოვიდნენ და გვითხრეს, რომ გავაკეთებთ, აქ უნდა აშენდეს რამე. და წლები არის გასული უკვე, რამდენი წელია, რაც სამხედრო წავიდა აქედან, მის შემდეგ არის ნაგვის ბუდე. ეს ტერიტორია იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ აქ გაშენდეს, მოეწყოს სპორტული მოედნები, გაშენდეს ბავშვებისთვის სკვერი დასასვენებელი. დან ეს იყო დაპირება არჩევნებამდე, თუმცა რატომღაც ყველამ დაივიწყა უკვე დღეს და როგორც ვეცით ტერიტორია უკვე იყიდება. მერიამ როგორც ჩანს მანამდეც ჰქონდათ ეს ჩაფიქრებული, მაგრამ გამოიტანა ეს ტერიტორია აუქციონზე და მე მინდა რომ მივმართო წინასწარ ყველას, ვინც ფიქრობს რომ ეს ტერიტორია შეიზღიდოს, რომ ნუ ჩაიგდებს თავს ისეთ სიტუაციაში, როდესაც პირდაპირ წავა მოსახლეობისა და საჯარო ინტერესის წინააღმდეგ.